და გამოშვების ბოლოს ინფორმაცია, რომელიც ამ წუთისთვის ხდება ცნობილი Global Contact Consulting-ის ფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენები დროებით დაყადაღებულია. საგანგებო განცხადებას პროკურატურა ავრცელებს და მე წაგიკითხავთ ნაწყვეტს ამ განცხადებიდან. უწყება მამურჩევლის მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოძიება დაიწყო. Global Contact Consulting-ის ადმი საქართველოს კონტროლის პალატის მიმართვის მიუხედავად ცალკე უპირთა მხრიდან კვლავ გრძელდება ამ მრჩევლებისთვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით სატელევიზიო ანტენების გადაცემა. საქართველოს პროკურატურა მიიჩნევს, რომ აღნიშნული ქმედება შესაძლოა შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად არსებობს საკმარისი საფუძველი დაიწყოს გამოძიება. ამასთანავე პროკურატურას მიზანშეწონილად მიაჩნია გამოიყენოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით მისთვის მინიჭებული უფლება მოსილება და გამოძიების დასრულებამდე სასამართლოს მიმართოს შუამდგომლობით. შეპესე Global Contact Consulting-ის მფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენების დროებით დაყადაღების შესახებ ნათქვამია განცხადებაში. პროკურატურაში განმარტავენ, რომ აღნიშნული ქმედება მიზნად ისახავს შესაძლო დანაშაულის თავიდან აცილებას, ასევე წინასაარჩევნო პროცესების დაცვას შესაძლო დანაშაულებრივი ჩარევისგან, პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეთა საარჩევნო უფლებების, ასევე გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფას. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ამ წუთისთვის ხდება ცნობილი. ჩვენ ბუნებრივია ამ თემას უფრო ვრცლად 18 საათზე მიუბრუნდებით.